ვაგრძელებთ მეგობრებო გულიშამას პოლიციის ცხოვრებით და როგორ ხართ, უბრალოდ კვიცში იყო, ნახეთ უკვე. აბა დამათვალიერებინეთ ბოლომდე. აი, აქ გვაქვს იარაღები. მოდი ჯერ პირველ სართულს დაგათვალიერებინე. ხო, აი. აქეთ ესეთი რაღაცებია. აქ კომპიუტერ ბაზებია. აქ დაბლა რა ხდება? ეს მოდი აქეთ. აქ დასაკითხი. ოპა, აქ აი, აქ უნდა გადავუყოთ რა კამერა. აქ კიდენე დასაკითხი ოთახი. აქ არის დასაკითხი. კარგი. მოვიდეთ იქით ოთახში. აქ ეს არის ხო? პარკინგი და რამე. საით? ოთახი. ხო, აქ პარკინგი. კიდე პარკინგი. წინა რო იყოს ანუ. აი, აბა ეს რა არის, აბა, მაგ რა ხდება? აქ საკნებია. აქ მარტო ამ ნარკომანის საქმეა თუ რა ხდება? აქ არის ანუ ძალიან ცუდი დანაშაულს დავაკავებთ აქ და აქაც ბისოსებს აქ საკნებია. აქ ხო საკანია. არა, მოდი აქ. აქ პოლიცია ჩემ არ იმას ჯობია. მარტო რა ვინ არ არის? ანუ ჯერ არ იციან სხვება, მარტო შენ გითხარი ეს. აა მოდი აქ თავმოდი. აქ დავსვავთ უერთმენებს. რომ მაგარი, თან ჩემი სახლის წინ არის, პირდაპირ მიწყობ ხელს. მოდი, მოდი. აი, ერთი პოლიციელი მოვიდა უკვე. არა, არა, გადახედე, გადავარდები, არა დამთავრებული წელული. ოიმე! გადავარდები, არ გახვიდ. აქ რა ხდება უფროსო? არა დამთავრებული აქ. უნდა ავაშენოთ კიდე რაღაცეები. აუ. ინა გავედი და გადავარდი უფროსო. აქ გააფრთხილეთ რომ რა მიჯობია ჩემ. აქ ეს ადგილი ჩაკეტეთ ვაფშე. დიახ, ჯობია. წამოდით აქეთ. მოკლედ არაფერი რა, აქაც ავაშენეთ რაღაცეებს. კარგით, მაშინ წავიდეთ ახალი დავისმენთ მაშინ. აი, პოლიციის მანქანებს მოიყვანენ და შემოვიყვანთ. შკოდებს, რავი, კიდე რაღაცეებს. აი, ნახავთ მაშინ რა. ჩვენ ბენზინს შეგახანეთ ჩემს სახლში შევალ დავისმენებ და. აი, მიდი და მეორე დილით ეგ მანქანა შეიძლება აქ არის იყოს და იცოდე რა, მე წავიყვან. ჩემი მანქანა? კი. კარგი, კარგი. წავახანი დავისვენო, დავეძინო და შემდეგ დღეს გავაგებებ ვიდეოს თორე. აი მე ეს თელი დღე მიფრინთია ეს მხარი. აი მე იქ გამოგწო დავიძინებ რა. 2 hours later. ოი მე. გადმეძინა. ის დავიყვანე ხო და გამარჯობა, მოვძანით აი შემოაყენე. მანქანა. ის დავიბარსა და დავალე ხო და ხო. ეგა მათმაც გაიგეს. ამ სახლის მოსამართლინა. აია რა, მოკლედ რაც უფრო მეტი მით უკეთესი. კი, წავედი ახლა. მოდი, შეაყენე. შეაყენე შენ. ჩავი. გოგია. დათო, დავით. აი, სახე წყალი დავადო სამი ხანა. მოდი დავით. ახალი პოლიციელები ყავს, გოგია და ზოია. შევჭამ და მოვალ რა. აი, მიდი. შია ძალიან რაღაც ახლა ყოველთვის რო გავიდე ვაფშე რა. ამ შია. ეს ის თუ ასლებს მაგრამ აუ. ვინ არის ეს? აი შევჭამე და გებუნდებით და ცანჩა ეს აუცილებლად. აი შევჭამე ყველაფერს. წავედით თქვენ სამუშაოზე რა. უფროსო. ხო. გამარჯობათ. გამარჯობა. აი ეს შენი მანქანა მაგრამ არასწორად დააყენეს და აი ჩემი მანქანა? ეს არის აი წავედი მან. ეს მაღალი რანგის და მალე ალბათ შენი გახდება რა. აი წავედი მაშინ თქვენ ხوار გამომყვებოდით ახლა ხوار გაეთოვებთ. აი რა პრობლემა. წამობა. ჩაგედით უბრალოდ. მე თუ ვიღაცა შევიდეს. ეხლა წავედი. წავედი. აუ, აი მე ისინი არ მაქვს. უფრო. ეგა, ეხლა ვნახავ როგორ გასასვლელი არ მაქვს. მუშაობ სამსახურში რა. გასასვლელი არ მაქვს. მიდი. შენ დამხმარე პარტნიორი დღეს მე ვიქნები. გასასვლელი არ მაქვს და ის ჩავწო ყველაფერი მოვაწესებდი და მოვა. ავერც აბა. ხოსო. მიდი. ხა მოდი გასწორე. რა? რა გავასწორო კაცრავად? ხაზზე მიდადიხარ გაასწორე მეთქი. აი ეს პოლიციელი ვარ კაცო შეიძლება. ნო, მაგიტო შემოდის ჩვენთან ბევრი ჯარიმები. აი ჩვენი არ შემოდიოს ეს ჩავდი. პოლიციის ჯარიმები არ შემოდიოს. ჩემი უფროსი მიწერს რა, ეგ ძალიან ოსტატია. უნდა ჩვენ უფროსი რა ქვია? ჩემ უფროს ზვიადი. ა თქვენ რა ქვიათ? მე ალექსანდრე. ალექსანდრე? დიახ. ძალიან კარგი. აი უკაცრავად რას აკეთებთ? იქ შეგვივარდეთ. აი პოლიციის დამპყრობლებას აღარ იჭერენ. რას აღარ იჭერენ? აი პოლიციის დამპყრობლება აღარ იმდება, მაგრამ მაინც შეშლაშია ხო შეშლა. შეიძლება ეგ ისევ დავიბრუნოთ რა. რა ვიცი, რამე დანაშაული მო. ამას სად უყენია უყურეთ? ჯარიმა მიდი აბა დაუწერე. აჰა. 50 ლარის ჯარიმა. ოპა, აი ჩვენი მეორე უფროსის მოვიდა პოლიციელი გამარჯვებად. ბანკი გასავსეთ, ბანკი! ეგ უკვე სერიოზული საქმეა. შენ არ უნდა მიდიოდი მაღაზია, მაგრამ წავიდე თორემ. ხელე, დროზე, ხელები. ბანათი გამოიწვია, უფროსო, ბანათი უფროსო, მომაქვს. გავკრიო დროზე. ხელე მაღლა. ხელები, აქ ვერ გაიქცა. უეჭველი. ხელები. აი ვინ არ არის? დროზე, გაგვექცა. უფროსო ხედვიდან გაგვექცა. უმაგისი დავაი ავტომატი უნდა მოგცე შენ. ხელები მაღლა ვინ გათარცვა? რა უნდა? შოთგანს დაგადე. რა უნდა რა ვიცი ხო? ვერ გავეძებთ რა არ უნდა რა ვიცი. ეხლა დაღურეკავ, მე უკაცრავად დეტექტივები გჭირდება ადრე, შენ დავდროზე მოდით რა. სო გამოვიდა. აი ერთი მოვიდა, ეს ზოლია, როგორც გითხარი. მოხსნა? კი, ახალია. ძალიან დიდი მადლობა. კაი ზოიანი ხედავს რა, მაგის საქმეა ბანკი და წავედით ჩვენ. არ ვიცი ახლა წავიდეთ, აბა ერთი დანაშაული უნდა ავიყვანოთ. გუშინ შენ პრემია პრემიის მოცემები მოუწოდა. თოფი, მაგის უფლება გააქვს რო ისროლო. აუ, პოლიციელი. ხელები მაღლა. პოლიციელია, პოლიციელის აქვს. აა. კაი, მაპატია შემიშალა. ეს სხვა პოლიციის განყოფილებისაა. აა, შენ ლუკა, ხო? კაი, ზარი. ბატონო, უფრო სად ხარ? აუ. სხვა მანქანაში ვიჯექი, უი. დღეს ძალიან დაფნეული ვარ. არა, უშიშროა. უკაცრავად, რას აკეთე პოლიცია? რას აკეთე? ადი ზოია ბანკს მიხედე თორე გაგაგდებ. პრემიას არ მოხს. ჩვენ დავაჭირე. შენ გუშინ კაი საქმე გააკეთე ნარკომანი რო დაიჭირე, ამიტომ 2000 ლარს დაგირეცხავ. აი გადაარჩა ის ნარკომანი თუ მოკვდა. აა, ეგ სამწუხაროდ გარდაიცვალა, მაგრამ ვიცი მე მოვკალი, იმიტომ რომ იარაღი გამომიგომერე და ამას ვსვავდა. უცხარი 10 წამამდე დავუთვალე რა, 10-მდე და მაინც არა. ნელა ბიჭო, ნელა. შენი ზოია. კატა ეხლა დაიდანებე თავი, დაანებე თავი. რატო უნდა დავანებე თავი, როცა ქალაქში წესებს არ გვაქვს? კი პოლიციელია, მაგრამ თავზე არ უნდა გადა ხო რა. ო, მაგრამ არა უშავს რა. უკაცრავად რა. ისე ლექს სკვადი ძალიან კაია რა, რო აღარ არის, მგონი მოკვდა ყველა წევრი როგორც ლექს სკვადი ვაფშე აღარ გამოჩენილა, საერთოდ რა, მე აღარ ვიცი მოკვდრიან, ას ტელევიზორში, რა სადაც აღარ მოკვდრიან. ზოგჯერ კი აქ ჩენდა, მაგრამ ბევრ ადამიანს რო კლავდა, ჩვენ მერე ვეღარ მუშაობდით რა და ძალიან ჩვენ პრობლემებს გვიქმნიდა რა. მოდივარ. რა ხდება ნუ? უეჭველი ყველანი არიან რა. რა? ვაიმე. უეჭველი ყველა ყურები არიან რა. რა ვიცი, რა ვიცი, ეგრე მგონია რა. ფერმა სად არის კაცო? ფერმაში მოდის ხო აი ფერმა. მაიცა, ეს ფერმა როგორც ვიცი, ერთ-ერთი ბლეკ სკვადელის წევრი აქ იყო. მე ერთზე ვიცი. ნელა. ჩუმად შეიძლება იყოს. ჰელე მაღლა. ჰელე მაღლა ყველა. არ არის. ვინ გამოგვიძახა აბა? ეგ უეჭველი უნდა დავიჭიროთ რა. ვინ გამოგვიძახა? ხა ბატონო. არავინ რო არა? მე ვიყავი ჩემთან და მე გავაგ. აუ. აი დროს გამიგდიათ. ჩვენთვის უნდა დაგერეკათ. აუ. დებილები არიან რა უყოსო. მე ჩვენთვის არ უნდა დაგერეკათ, ბლეკ სკვადი ყოფილა. სამი ბლეკ სკვადი ერთ ოთხიო. ოთხი? ყველა ცოცხალია, ანუ? და გავაგდეო. რა ვიცი, არ ვიცი. აგვისტინი მოკვდა მგონი, როგორც მე ვიცი. აგვისტინი მე მოკალი. მგონი. ხო, მე მოკალი აგვისტინი. აგვისტინი ხო, აი ერთი ახალი წევრი აიყვანეს, როგორც ვიცი რა. კოსმოსში გაფერა საპირები, მაგრამ ბოლოს დაიკარგნენ ორი კვირა და არ ვიცი სად არიან. ეტა კოსმოსში არიან, კი ერთი კოსმოსში დაიკარგნენ. მაგრამ რა, მაშინ ვერ გამოჩერებოდნენ. არ ვიცი. მაშინ ვერ გამოჩერდებოდნენ, იმიტომ რომ კოსმოსში დაიკარგეს, მოკვდებოდნენ და ეგ ჩვენ მათ არ არის. შემოვიდნენ ან კიდე არ ვიცი რა, მაგრამ ძალიან დიდრები არიან ეგენი. ო, არ უჭირთ არაფერი და. უბრალოდ ჩემი სახლი აქეთ რა წაია. ჩემი სახლის გვერდზე საწოა. წინ არ იყო? აა, გადავიტანით, აი ეს მეზობელი რეებს აკეთებდა, იცი? ყოველ დღეზე დაფსავდა. აუი, აი მე რა, ესე იგი ყველა დღე აფსავდა, ხო? კი. აი, არ დაიჭირეთ მერე? 500 ლარიან ჯარიმა დაუწერე რა. მე გადაიყარო თუ არა? მოდი ახლა შენ რაღაცაზე უნდა გესაუბრე რა. რა ხდება? კი, ხა დამომდი, მაგრამ რაღაც მომდენო ვიდეოში და გადაგვესაუბრება არ ვიცი, მაგრამ მე ვიდეოში ნახავ რა.